ეთერშია კომუნიკატორი შეგახსენებთ ჩვენი ტელეფონის ნომერია 24930 კომუნიკატორი G არის ჩვენი მისამართი და ძალიან გაგვიხარდება თუ Skype-საც გამოიყენებთ ეთერში ჩასართველად კომუნიკატორი G არის ჩვენი ID ეგრეთ წოდებული ასე რომ შეგიძლიათ Skype-ის მეშვეობით დაგვიკავშირდეთ. ჩვენს გასახარად ერთი მაყურებელი გველოდება Skype-ზე, რომელსაც თავისი მოსაზრება აქვს უპატრონო ძაღლებთან დაკავშირებით, თუმცა ცოტა მოგვიანებით. მოდი, მანამდე მე კიდევ ერთხელ გაჩვენებთ ამ გვერდს, რომელზეც საუბრობდით ჩვენი ინტერვიუს პროცესში, Dog Home G, როგორც ხვდებით, აი აქ არის ასეთი ფოტოები, ვთქვათ, შეგვიძლია ერთ-ერთი ფოტო ვნახოთ. შესაბამისად აღწერაა ამ ძაღლების და რასაკვირველია მე შეგიძლიათ შესაბამისი ფორმულარი შეავსოთ, გადააგზავნოთ და საკმაოდ კარგად არის ორგანიზებული ეს გვერდი. ანუ აი როგორც ძალიან მარტივად შეგიძლია არჩიო შენთვის ასურველი ძაღლი და წაიყვანო სახლში სრულიად უსასყიდლოდ რაც ყველა ჯიშების მიხედვით არის კატალოგიზირებული. აი მე შენ გამოგიგზავნი მეორე საიტს ბატონი თემური, რომელსაც ხელმძღვანელობს უпростоრად ორგანიზაცია, Facebook-ზე შეგიძლია ნახო. ამ საიტზეც არის მსგავსი ინფორმაცია ძაღლებთან დაკავშირებით, არა მარტო ძაღლებთან დაკავშირებით, როგორ უნდა ჩავერთოთ ჩვენ თვითონ აი ამ პროცესში, როგორ დავეხმაროთ მიუსაფარ ძაღლებს იმისთვის, რომ იპოვონ თავიანთი პატრონი. ეს არის gspsa.org.g რასაკვირველია ამ მულებს ჩვენ დავაგდებთ ჩვენს ვებგვერდზე იმისათვის რომ უფრო მარტივად იპოვოთ ეს ყველაფერი ახლა ვიზავთ ამას. ბატონებო და ქალბატონებო თუ გაქვთ სურვილი რასაკვირველია ჩვენს დაგეხმარებით დაკავშირებაში ნებისმიერ დროს შეგიძლიათ ჩვენს მოგმართოთ ან მოგწეროთ თუ თქვათ რომელიღაცა მული ვერ მოძებნეთ და შესაბამისი დახმარება გჭირდებათ. როგორც ბაკაგოვნება უკვე ყავს მაყურებელი Skype ჩართვაზე გისმენთ გისმენთ გამარჯობა. გამარჯობათ. კი შეიძლება ისმის თქვენი ხმა. თქვენი ხმა ისმის. გამარჯობათ, პირველ რიგში თქვენ გადაცემას მადლობა რომ ეს საჭიროებო საკითხი დააყენეთ და დღიდან ეთერში გასვლისას ძალიან მოვხილავთ თქვენი ეთერის. მადლობთ. მეორე რიგში უკვე ერთ-ერთი კითხვა რომელიც უნდა დამესვა ახალხან გაეცეთ პასუხი, მაგრამ შემთავს ვალდებულად ვთვლი რომ ამ ორ ბატონს დიდი მადლობა გადაუხადო რა. ამ გაუსაძლის ცხოვრებაში რომ ესეთი პიროვნებები არსებობენ, ეს აი საზოგადოება ჭიანი არა ვართ რა, ცხოვრობთ კიდევ ესე იგი. კიდევ ერთხელ ბატონო თამაზ და ბატონო თემურ თუ არ მეშლება მეორე ბატონის სახელი დიდი მადლობა თქვენ. ბატონი თემური. დიახ. მე თვითონ ძალიან დიდი მოყვარული ვარ და ბატონი თამაში ძალიან ბევრჯერ დამეხმარა რომ ჩემთან უბანში ასე ვთქვათ ყველა ძაღლს უპატრონოს ვაჭმე ული თუ ლეკვები არიან ბატონ თამასთან მეყავს და ასე შემდეგ. დიდი მადლობა ბატონო. პირიქით, დიდი მადლობა ბატონო და დიდი მადლობა დაკავშირებისთვის. დიდი მადლობა. მართლაც კარგი საქმეა, იმიტომ რომ ეს მეტყველებს არა მხოლოდ იმაზე რომ ერთი რაღაცა კონკრეტული ადამიანი იბრძვის ამ ცხოველების უფლებებისათვის, არამედ საერთოდ რომ საზოგადოებაა ჯანსაღი და ჯანმრთელი და სამწუხაროდ ის მაგალითები, რომლებიც ჩვენ გვესმის, თუნდაც ის შემთხვევა აი აქ ერთი კონკრეტული ძაღლი ყავდა ჩვენ. ეს არ არის კარგი ცხოვრებიდან, რასაკვირველია, გაუნათლებლობის ბრალია ზოგ შემთხვევაში, როდესაც არ ვიცით როგორ უნდა მოვეპყროთ ცხოველებს, მაგრამ ამაშიც უნდა გავერთიანდეთ, იმიტომ რომ რასაკვირველია ადამიანი უპირველეს ყოვლისა, მაგრამ ცხოველებმაც უნდა თავისი გარკვეულწილად ცხოველებთან ერთად ცხოვრობს ჩვენ და აი აუცილებლად უნდა წავიკითხო ჩვენ Facebook გვერდზე გვწერს ქალბატონი რომელიც ამბობს რომ აქვს Facebook გვერდი სადაც შეუძლია გაწევრიანდეს ცხოველთა დაცვის ორგანიზაციაში გაწევრიანებული ერთ-ერთში და უნდა რომ ეს გვერდიც გამოვაქვეყნოთ ეხლა მე ვთხოვ რომ მოგწეროს და ჩვენ აუცილებლად გამოვაქვეყნებთ ჩვენ Facebook გვერდზე გთხოვდა რომ ხმამაღლა წამეკითხა და აი წავიკითხე უბრალოდ მე მინდა შეგახსენოთ რომ ყველა ტიპის აქტივისტებს გან საზოგადოებრივი აქტივობით ვინც არის დაკავებული ეს პლატფორმა თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს გადაცემა სწორედ ამისთვის არის რასაკვირველია ჩვენ ზოგჯერ არ აქვს საშუალება ისეთ სწრაფ რეჟიმში ვაკეთებთ ამას ყველაფერს რომ გადავამოწმოთ ინფორმაცია და ბოლომდე გენდობით თქვენ ამიტომ ძალიან დიდი თხოვნა იქნება რომ ინფორმაციას რომელსაც გვაწვდით პირდაპირ ეთერში კორექტული იყოს უპირველეს ყოვლისა
გაითვალისწინეთ, რომ შეიძლება ვიღაცას ავნოთ აი ესეთი რაღაც ფრაზებით უბრალოდ ეთერში. ხელვა ჩაურიდან დაგვიკავშირდა ეხლა ქალბატონი, რომელსაც 3 კნუტი ყავს, უბრალოდ ვერ ახერხებს მის მოვლას და უნდა რომ სანდო და საიმედო პატრონი მოძებნოს, ამიტომ ჩვენს მაყურებელს ვთხოვთ, თუ იმე სურვილი აქვს, რომ წაიყვანოს ეს კნუტები, საჩუქრად წაიყვანოს, დაგვიკავშირდეთ, ჩვენ ამ ქალბატონის ტელეფონის ნომერს მივცემთ და იქნებ ერთი სასიკეთო საქმე კომუნიკატორმაც გააკეთოს ცხოველების საქმე. ხელვაჩაურიდან. ხელვაჩაურიდან. კნუტები ხელვაჩაურიდან. ასეთი ახალი აქცია გვაქვს. კეთილი, მე მინდა რამდენიმე მული გაჩვენოთ, ესეც თბილისს ეხება და უკვე ცოტა სხვა თემას, ანუ ქუჩაში დაკრულ მუსიკას და საერთოდ ხელოვნებას აი ესეთ ურბანისტულ გარემოში. ჩვენ ბოლო პერიოდში, ბოლო 10 წლის მანძილზე იმრავლა მსგავსმა მუსიკოსებმა, არტისტებმა, აი ერთ-ერთი ასეთი არტისტი გვინდა გაჩვენოთ, იმიტომ რომ საკმაოდ უჩვეულო ჟანრი შეარჩია, სტეპი, სტეპცეკვა არც ისე ხშირად მინახავს მართალი რომ გითხრათ ქუჩაში და თბილისში ნამდვილად არ მინახავს. თბილისში ხო არც მე არ მინახავს. აი ნახოთ უბრალოდ და შევაფასოთ თუ გნებავთ. ხმა ისმის? კი. სულ ეს იყო და ეს ამჯერად რასაკვირველია თქვენ შეგიძლიათ გამოგვიგზავნოთ თქვენი ვიდეო თუ ვთქვათ მუსიკოსი ხართ ქუჩაში უკრავთ და გინდათ რომ დამატებითი პოპულარობა ხელს არ შეგიშლით ვთქვათ ზოგ შემთხვევაში შეიძლება ვერ მოხდეთ ჩვენ სცენაზე აქ მაგრამ ყოველ შემთხვევაში შეგიძლიათ გამოგვიგზავნოთ თქვენი ვიდეო და ჩვენ აუცილებლად გავუშვებთ ჩვენს ეთერში ნამდვილად მოხდებიან ჩვენ ეთერში და ამასთან დაკავშირებით უნდა ვთქვათ აუცილებლად ჩვენს მაყურებელს და დაინტერესებულ ადამიანებს რომლებსაც უნდათ რომ აი ამ სცენაზე ზუსტად კომუნიკატორის სცენაზე მოხვდნენ აინტერესებთ როგორ შეიძლება მოვიდნენ ჩვენამდე და ამისთვის გთხოვ რომ მოხსნა როგორ უნდა მოხვდნენ ძირითადად ჟანრობრივად შეზღუდვა არ აქვს ფაქტიურად თუ ახლა სიმფონიურ ორკესტრს ვერ დავატევთ უბრალოდ აქ რაც შეეხება ჟანრებს დაწყებული პოპ მუსიკით დამთავრებული ვიცი ჯაზ მუსიკით თქვათ ან კლასიკური ან ფოლკლორული მუსიკით ნებისმიერი ჟანრი გვაინტერესებს სასურველია რომ ისეთი უფრო კამერული მცირე შემადგენლობით იყოს თუმცა დაახლოებით 10 კაციანი გუნდით დავატიეთ კი გამოგვიგზავნეთ თქვენი მული თქვათ შეიძლება სადმე ან SoundCloud-ზე გაქვთ ან YouTube-ზე გაქვთ უკვე ნაწარმოები სადღაც სატვირთული და შესაბამისად მოვისმენთ ამას და მე უკვე ჩვენი პროდიუსერები დაგიკავშირდებიან ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ ვიცოდეთ თქვათ რა გჭირდება ტექნიკურად იმისთვის რომ შეასრულოთ ეს ნაწარმოებები და მე გზავნილ Facebook-ზე კომუნიკატორზე Facebook-ზე რასაკვირველია Facebook-ის მეშვეობით ყველაზე მარტივია მაგრამ ჩვენ იმეილიც გვაქვს რამდენი ეს არის kommunikatori@gpb.g ამის სამართლზე შეგიძლიათ გამოგზავნოთ შეგიძლიათ დაგვირეკოთ და გაესაუბროთ თქვა ჩვენ ოპერატორს და დაგაკვალიანებენ ისინი უფრო დეტალურად ასე რომ მოკლედ ჩვენთან კონტაქტზე გამოსვლა ძალიან მარტივია მთავარია რომ მოინდომონ ამ ადამიანებმა კეთილი ჩვენ დაიჯესტი გვაქვს არა ბაკა ახლა კი კი ბატონო თქვენ უყურებთ კომუნიკატორს ახლა დაიჯესტის დროა